გამარჯობათ, მედია კავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა „მემკვიდრეობას“. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში ისაუბრებს პატარა ქალბატონი ანა ჭუმბურიძე, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში შემოგთავაზებთ დიდი ნიკო ფიროსმანის მშობლიური სოფლიდან, მირზაანიდან ჩამოტანილ რეპორტაჟს, რაც ეხება ნიკო ფიროსმანის მშობლების საფლავის საძიებო სამუშაოებს და ამ პროცესის დაწყებას. დავიწყებ გადაცემის სტუმართან საუბრით. პატარა ქალბატონია, როგორც გითხარით, ჩვენთან სტუმრად. ეს არის მისი პირველი სატელევიზიო ეთერი. ალბათ ღელავს ძალიან ანა ასია. არა, საერთოდ არ ღელავ. ძალიან თამამად ვარ. ძალიან მიხარია. ანა, გახლავთ 9 წლის და თვითონ გვეტყვი, სად სწავლობს, რომელ კლასშია? მე ვსწავლობ სკოლა ლიცეუმ პრომეთეში და ვარ მესამე კლასში. კლასელები თუ გიყურებენ ახლა და მეგობრები, როგორც თბილისში, ისე ხარაგაულში? კი, მიყურებენ ჩემი კლასელები, მე ასე ვფიქრობ. ხო, გააფრთხილეთ? კიო, გავაფრთხილეთ. აი, რა სიტყვით აქედან მათ? ჩემო კლასელებო, ყველანი ძალიან მიყვარხართ და მადიდები რო გავიზედებით, რო დავამთავრებთ კლას, სკოლას რო დავამთავრებთ, სულ ერთად რომ ვიყოთ მთელი ცხოვრება და გვყარდეს ერთმანეთი ძალიან. ბებია, ბაბუა, დედა, მამაც გიყურებენ ახლა ხარაგაულშიც და თბილისში? რა თქმა უნდა, მიყურებენ. ხელავენ ალბათ. დიახ, ჩემს ხელავენ. ხელავენ. ანა, გახლავთ ორი წიგნის ავტორი, მე მაქვს ახლა თან ეს წიგნები უბრალოდ ესე გაჩვენებთ. ერთი 2020 წელს გამოვიდა ანა გოგოს ზღაპრები და 2022 წელს ანა გოგოს ფიქრები. ანას ორ ლექსზე ქალბატონმა მაყვალა ხორბალაძემ, კომპოზიტორმა, შექმნა სიმღერები, დაწერა სიმღერები და თბილისის ზოგიერთ გარკვეულ სამუსიკო სკოლებში სასწავლო პროგრამაშია შეტანილი ეს სიმღერები. სხვა კომპოზიტორსაც აქვს დაწერილი ანას ლექსზე სიმღერა, ქალბატონ დალი მერაბიშვილს. გადაცემის მიმდინარეობისას მე შემოგთავაზებთ ამ ვიდეო მასალას და დავიწყებ პეპელათი, ფრთახატულა პეპელა. რამდენი წლის იყავით, რომ დაწერეთ და რა ისტორია ახლავს ამ ლექსს, რომელზეც? 4 წლის ვიყავი, როცა დავწერე პირველი ლექსი. მე და ბებო ვიწერი თამაკში და ერთი პეპელა შემომაფრინდა და დამასკუპდა ჰელზე. მე მინდოდა მისი მოფერება, მაგრამ გაფრინდა, ძალიან გული დამწყდა და ბებოს უთხარი კალამი და ფურცელი მოიტანე, ლექსი უნდა დავწერო, თქო. რადგან წერა არ ვიცოდი, 4 წლის ვიყავი და ასეთი გამომევიდა. ფთახატულა პეპელა. მოდი შემომაფრინდი. როგორ მინდა გაკოცო, შენ კი უკვე გაფრინდი. დამიბრუნდი პეპელა, მინდა შენთან ვიცელკო, შენი კაბა მაჩუქე, მერე ერთად ვიცეკოთ. აი, ხო, თუ შეიძლება რომ შევთავაზოთ მაყურებელს და მსმენელს ანას ლექსზე დაწერილი სიმღერა ქალბატონი მაყვალაძის ფთახატულა პეპელა. Oh.
ზღაპარი მინდა რომ წაუკითხო ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ან ზეპირად ან წიგნიდან. მე ვიცი რომ პირველი ზღაპარია ჭიანჭველა. მაყურებელს და მსმენელს მინდა უთხრა რომ როგორც დიდ ადამიანთან, როგორც სხვა შემთხვევაში ვაკეთებ ხოლმე თან ჩვენთან პირველად არის სტუმრად, მე ანასთან ვიყავი სახლში 30 დეკემბერს ჩემი ბლოკნოტით, პასტით და დიდხანს ვისაუბრეთ თავის ოთახში და მოემზადეთ ორივე გადაცემისთვის და აქ მაგ მომზადებული ვიდეო მასალა, რომ ეს გადაცემა უფრო საინტერესო იყოს თქვენთვის და თან ნახოთ როგორი მაგარი გოგოა. პირველი ზღაპარი იქნებ წაგვიკითხო და თან გითხრა ისტორია, რაც ახლავს ამ ზღაპრის დაწერას. ათია, მე ვიჯექი ეზოში და ერთი ია ამოსული. ხარაგაულში ხო? ერთი ია ამოსულიყო, ძალიან ლამაზი იყო, თვალშიშუნა და ძალიან ცხელოდა და ფოთლები ჰქონდა დამჭკნარი. და მის გვერდით იყო დიდი ჭიანჭველების ბუდე და ერთი დიდი ჭიანჭველა ამოძრა. და მის ფოთლებზე დაიწყო სიარული. და მომაფიქრდა ერთი ზღაპარი და ბებოს უთხარი, ისე მოდი დავწეროთ ერთი ზღაპარი, თქო. და ესეთი გამომივიდა. სახელად დავარქვი ია და ჭიანჭველა. ერთი ის ძირას ია ამოსულიყო. ია ძალიან ლამაზი და თვალშიშუნა იყო. უცებ მიწიდან დიდი ჭიანჭველა ამოძრა. და დაინახა ჭიანჭველამ, რომ მიას ფოთლები დამჭკნარი ჰქონდა. შეეცოდა ჭიანჭველას და წყალი დაუსხა. ია გამოცოცხლდა, თვალები აცივცივა და ჭიანჭველას მადლობა გადაუხადა. ჭიანჭველამ კი უთხრა, შეიძლება შენს ფოთლებში ვიცხოვრო? ია დაეთანხმა და ასე ტკბილად და ბედნიერად ცხოვრობდნენ. და როცა დაზამთრა, ია რომ გამნა, გახმა ჭიანჭველაც მის ფესვებში ჩაძვრა. კოჩა, ეს ის პერიოდია, როცა შეგონებებით არასრულებ, ხო, ჯერ ზღაპრებს? ჯერ არა. და რამდენი წლის იყავით ეს რომ დაიწერა ეს ზღაპარი? ხუთის. არა, ოთხის. ოთხის? ესეც ოთხის. ეხლა მინდა მაყურებელს და მსმენელს შევთავაზო ქალბატონ ანას დაწერილ ლექსზე ჭიამაია სიმღერა. ამ სიმღერის ავტორი გახლავთ ქალბატონი მაყვალა ხორბალაძე. ნახოთ ერთად და მოვისმინოთ ეს სიმღერა და მერე დავბრუნდებით ეთერში. აი ამ ლექსზე ჭიამაია მეორე კომპოზიტორს, ქალბატონ დალი მერაბიშვილსაც აქვს დაწერილი სიმღერა. მაგრამ ქალბატონ მაყვალას ეს სიმღერა ჭიამაია და პირველი სიმღერა ფრთახატულა პეპელა შეტანილია თბილისის სამუსიკო სკოლების სასწავლო პროგრამაში, რამდენიმე სამუსიკო სკოლის. ჭიამაია როგორ დაიწერა, ანა, ეს არის საინტერესო. მე ძალიან მიყვარ ჭიამაიები და სულ ვისაუბრებ ჰელის გულზე და ვეუბნები ჭია ჭიამაია.
თუ კარგი დარია და რო გაფრინდება სულ ბედნიერი ვარ, ესე იგი კარგი ამინდი იქნება და ჭიამაიებსაც მომინდა დამეწერა ლექსი და დავწერე. აი ესეთი გამოვიდა. ჭიამაია დასკვნა, ჩემს ხელის გულზე პატარა, მამოგზაურა ზღაპრებში, ქვეყანა შემომატარა, მერე გაფრინდა, წავიდა, გაჰყვა ფარფატანიავსო, თან მომაძახა პატარავ, ვიცი შენ ანა ჰქვიაო, კუბლება კაბა მაჩუქა, ყოველ საღამოს ვიზომებ, ჭიამაიაც ვირფასო, კონკიას კაბას გიბოძებ. ოჯახ. ანა 9 მარტს გახდა 9 წლის. როგორც მე ყველა ბავშვი მეტნაკლებად ხატავს, ძერწავს, ხატვა და ძერწვა უყვარს, თითქმის ყველა ბავშვს უყვარს და ზოგს უფრო კარგად გამოსდის, ზოგს შედარებით ნაკლებად და მე ვთხოვე წამოიღო თავისი ნამუშევრები და თქვენთვის ეჩვენებინა მინაზე შესრულებული და გთხოვ რომ აჩვენო მაყურებელს როგორც გამოჩნდება. ორივე და თან რო გიამბო, აი როგორ მოხდა რომ მინაზე, მე არ შემილია მინაზე არაფრის გაკეთება. აი ეს არის ცოტა ზემოთ. აი ეს არის ჩემი პირველი ნახატი, სულ პირველად დავხატე. და ამას ჩეულებრივი საღებავებით არა? არა, ჩეულებრივი საღებავებით არ არის დახატული. ეს ამის ეს მინაზე მუშაობა, იმიტომ მომინდა რომ ეპიზაბე ჩემ ბებოს აქვს ის ერთი მეგობარი, რომელიც ასე მინაზე შესრულებულ ნახატებს ხატავს და ქედი კავიროაძე. დიახ. და მოიტანა ერთი ნახატი, ძალიან დამაინტერესა ისეთი, ისე კარგად იყო შესრულებული და თან პირველად დავინახე რომ მინაზე შესრულებული ნახატი. დამაინტერესა, მთელი დღეს ვუყურებდი. და მე ბებოს უთხარი მოდი ეს მასალები ვიყიდოთ და შევქმნათ დაახლოებით ესეთი ნახატი. თქო და წავედით ვიყიდეთ მასალები და ეს და შევქმნით აი ეს პირველი ნამუშევარი. დიახ. და ეს დავდეთ ჩვენს Facebook-ზე და ძალიან ბევრი გამოხმაურება ჰქონდა. ისე მოეწონათ ყველას. მეორე ნამუშევარიც ხედავ რო არის. ეს ასეთი ნამუშევარია. ეს ჩანს ჩვენი ურათ ეთერში. ეს მეორე შესრულებული სახელებს არქმევთ ძალიან საინტერესოს ნამუშევრებს თქვენ და რა ქვია ამ ნამუშევარს? ამ ნამუშევარს სახელი არ აქვს და ამას არ აქვს გადაცემა. პირველი წიგნი ანა გოგოს ხაპრები, რომელიც მაგიდაზედებს ახლა. გამოვიდა 2020 წელს. მაშინ იყავით რამდენი წელი? 5 წლის, ხო? წერა კითხვა არ იცოდით? არა, არ ვიცოდით. და ყველა ზღაპარი როგორ იყო? აი, რომ ჩათვლიდი რომ უკვე რაღაც საინტერესო აზრი მოგივიდა, მე რა ხდებოდა? ბებო იღებდა კამერით და მე ეკინძებოდა თუ აი როგორ დაიდ როგორ გაკეთდა ეს ციგნი. ეს ციგნი, ანუ ჩემი რადგან წერა არ ვიცოდი, ჩემი მშობლები ამას ინახავდნენ. ინახავდნენ ბლოკნოტში, ასე მე ვეუბნებოდი ამდენ ზღაპრებს. როგორ გაფიქრდებოდა ეს ზღაპრები? ეს ზღაპრები მაფიქრდებოდა ხანდახან ბუნების ხედებით. დიახ. ხანდახან ისე მაფიქრდებოდა, მაგრამ უფრო ბუნების ხედებით მაფიქრდებოდა. და მე რაც მე რო ინიშნავდნენ ამდენ ზღაპრებს, ასე გადაწყვიტეს რომ ჩემთვის გამოეცათ წიგნი. და რო გამოსცეს ძალიან გამიხარდა, რო გამოსცეს ეს წიგნი და პატარა ბავშვებისთვის შეიქმნა. ერთი ზღაპარი რომ რომელიმე თქვენთვის საინტერესო რა წაგეკი? კარგი, მოყვები ზღაპნია გოგონას, ყველა ჩემი საყვარელი ზღაპარია. აი მოყვები ახლა. ჯაპნია გოგონა. ეს დედიკო მერთხელ გოგონას წიგნები უყიდა. სახამოს გოგონა მიიპარა და რა წიგნებიც იყო სულ მთლიანად დაჩაპნა. გოგონამ რო დაიძინა, გულმოსული წიგნები ფეხაკრებით გაიპარნენ და სხვა ბავშვთან მივიდნენ. შენ ხომ არ დაგჭაპნიო? არა, არ დაგჭაპნითო, უთხრა გახარებულმა ბავშვმა. გოგონამ რო გაიხვიჭა რა შეთავს? არც დიდი წიგნი აღარადებს თაროზე. გოგონა დედიკოსთან ტირილით მივიდა და
და უთხრა: დედიკო, უღოდ მიყიდი ახალი წიგნები და აღარასოდეს დავჩაპნიო. დედიკო მართლაც უყიდა გოგონას წიგნები და გოგონას ულოფთებოდა, კიდევ აღარ გაპარულიყვნენ წიგნები. ბავშვებო, არ დაჩავრო წიგნები, თორე ესე გაგვეპარებიან. აი, ყველა ზღაპარს ესეთი შეგონება, მე რა თქმა უნდა ყველა ზღაპარი წავიკითხე გადაცემამდე, ყველა ზღაპარს ახლავს შეგონება: ბავშვებო, ეს არ გააკეთოთ, ბავშვებო, ესე მოიქეცით. აი ეს შეგონებები რატომ არის ესე დართული, რატომ გადაწყვეტეთ? ეს არის პატარა ბავშვებისთვის და დედიკო, რაც მე მარიგებდა, მე ამას პატარა ბავშვებს მეუბნებოდი, რომ უნდა ესწავლათ, რომ ესე კარგად რომ მოქცეულიყვნენ და ეს ცუდი რამეები არ გაეკეთებინათ. მე მაქვს ორი ზღაპარი გამზადებული. ორივეში 5 წლის ხართ, მაშინ არის ჩაწერილი ლექსო და მურაბა ერთი და მეორე კატა და თაგვი. რომელი ვაჩვენოთ მაყურებელს? კატა და თაგვი თუ ლექსო და მურაბა? ლექსო და მურაბა ძალიან მიყვარს. მაშინ ვაჩვენოთ ლექსო და მურაბა და მე გავაგრძელებ საუბარს. 5 წლის ანა ჭუმპურიძე ყვება თავის ხაბარს. ეხლა 9 წლისაა. იყო ერთი მატყუარა ბიჭი, სახელად ლექსო. ლექსო დედამ ერთხელ გააკეთა მურაბები და შეინახა სარდაფში. და დედა რო სამსახურში წავიდა, მიეპარა ლექსო, რაც მურაბები იყო, სულ მთლიანად შეჭამა და ცარიელი ქილა დატოვა მარტო. და დედა რო მოვიდა, რას ხედავს? არც ერთი მურაბა აღარ არის. და ლექსო დაუძახა: ლექსო, შეშეჭამეო, არა მიერ შემიჭამიაო, იცრუა ლექსომ და სადაფიდა რო ამოდიოდა, აუშტა ფეხი და თავი გაიტეხა. დედიკომ ექიმთან წაიყვანა და გაუკეთეს დიდი ნემსი და ლექსო მიხვდა, რომ ტყუილის თქმა არ შეიძლება. ბავშვებო, ტყუილი არ შეიძლება და თუ არა ასე დაგვემართება. ეს არ მარტო ბავშვებისთვის არის საინტერესო ეს შეგონება: დიდებო, ტყუილი არ შეიძლება. ზოგჯერ კი არის ხშირად დიხო ასია, დიდები ციტყოებიან. როგორ დაიწერა ეს ხაპარი? მე ხანდახან მე თვითონაც ვიპარებოდი და ვჭამდი ხოლმე სარდაფში მურაბებს. და ხანდახან დედიკოს რო სჭირდებოდა ან ბებოს დამცხვრის გამოსაწყობად მურაბები, აი აღარ ხვდებოდათ. და ეს ზღაპარი დავწერე. და შეგონებებით რომ თავდება. არა მარტო სხვა ბავშვებს, არამედ ჩემ თავსაც დავარიგე. ესე იგი, სხვადასხვა სკოლებში, საკუთარ სკოლაშიც, სკოლა ლიცეუმ პრომეთეში, თანატოლებთან შეხვედრა მოეწყო თქვენი, როგორც ორი წიგნის ავტორის, როგორც ნიჭიერი ახალგაზრდა პატარა ქალბატონის. აი ეს შეხვედრები როგორ წარიმართა? რა კითხვები ქონდათ ბავშვებს? ლექსები, ზღაპრები თუ იცოდნენ თქვენი კარგად, ან თუ წარმოადგინეს? აი ამაზეც რომ გვიამბოთ, ძალიან საინტერესოა. ეს იშვიათად ხდება, რომ 9 წლის ბავშვს უწყობენ შეხვედრებს, თქვა, სკოლაში, ხარაგაულში, მგონი ბიბლიოთეკაშიც იყო ასეთი. აი გვიამბეთ ამ შეხვედრების შესახებ. კი, ბავშვები ჩემ ლექსებს და ზღაპრებს ძალიან კარგად ყვებიან. და ერთი ბავშვი, ერთმა ბავშვმა ისე კარგად მოყვა ერთი ჩემი ლექსი, რომ სულ ეს ბავშვი მახსოვს. ეს სად, რომელ სკოლაში? ხარაგაულში თუ თბილისში? თბილისშიც მოყვა ერთმა ბავშვმა კარგად ჩემ სკოლაში და ხარაგაულშიც ერთმა ბავშვმა ძალიან კარგად მოყვა, ჩემ როლს განასახიერებდა. ის ზღაპარი ოღონდ ანა ერთი ზღაპარში ჰქონდა ჩემი თავი. და შეკითხვები. რა შეკითხვებია? ისე შეკითხვებს ისეთებს მისმევე, რაც ლექსებთან და ზღაპრებთან არის დაკავშირებული. ბავშვს ხო? დიახ. აი მაგალითად.
აი მაგალითად პირველი ლექსი როგორ დაწერე, აი პირველი ზღაპარი როგორ დაწერე და ხანდახან რაც ლექსებს და ზღაპრებს არ შეესაბამება, ისეთი კითხვებსაც მისმევენ. თქვენ მთავარი როლი ითამაშეთ პიონერ ფილმის და ხარაგაულის ახალგაზრდული ცენტრის, სწორად ვამბობ, ხარაგაულის ახალგაზრდული ცენტრი, მე მგონი სწორად ვამბობ, გადაღებულ ფილმში რწყილი და ჭიანჭველა. ხო ასია? დიახ. ეხლა ეს ფილმი მინდა შევთავაზო მაყურებელს და მსმენელს. ერთად ვნახოთ და შემდეგ რამდენიმე კითხვას დაგისვამთ და მე გადაცემის პირველი ნაწილი დავასრულოთ. სავანძილელი ჭიანჭველა და ვერტყვიჭალელი წყილი დაძმობილდნენ და გაუდგნენ გზასა. აკუ არ მევალა. ზურმაიც. აბალა. მე გადავალ და შენ კი გადმოხტი. ნელა არ წავიქცე, ნელა ჰოპ, ხოდ გადმოვედი. თუ ცურვა არ იცოდი, რას ხტუნაო, წავალ ღორთან თოქს მოვი. წყილი ახტა, დახტა და მივიდა ხორთან. დღესი ვარ, ეს ერთი ღორი გოჭი ყოდა და ესაც დამიგდეს. დიზიარებს საწყალი გოჭი. მომეთ ზაგარი, დავგრე ხთოკ საბაწასა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. კარგით, კარგით, მომიტანეთ ხო და ძანდობა შემითავე. წყილი ახტა, დახტა და მივიდა მუხასთან. მუხა მომე კო შენ ვინახარ? ვერტყვიჭალელი წყილი ვარ. უჰ, ვერტყვიჭალელი და წყილი, ესე მაგარი კვერა გეცოინდება. მუხა მომე კო კოს მიუტან ღორს, ღორი მომსებს ჯაგარსა, დავგარე ხთოკ საბაწასა, ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს ძმობილ ჭიანჭველასა. მოხსენ, მაგრამ მომაშორე ყვავი, ეს საშინელი ყვავი. ო, ეს ძალიან რთული საქმეა, ვეცდები. ო, ეცადე, როგორ მომაცილე ის საშინელი ყვავი. წყილი ახტა, დახტა და მივიდა ყვავთან. ყვა, ყვა, რატომ უნდა ვეხსნა მუხას? რაშია საქმე, ყვა? ყვავო, ეხსენ მუხასა. მუხა მომცემ კოსა, კოს მიუტან ღორსა, ღორი მომცემ ჟაგასა, დავგრე ხთოკ საბაწასა, ჩაუგდებ და ამოვიყვან შენ ძმობილ ჭიანჭველასა. ყვა, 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 შენ რომ ჩემთვის წიწილა არ მოგიყვანიაო? ყვა, ყვა. წავალ იმ ტორთან რასიზამ. წყილი ახტა, დახტა და მივიდა კრუხთან. ციცილა. რა გინდა ციცილა? ცი
წელს მეუგრე ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა. დანია ორმოსმეტი რა არის აქ? კარგი, წავალ და თუ ვიპოვი ორმოს მოგიტან ფეტს. წილი ახტა დახტა და მივიდა ორმოს. ორმო! რაშია საქმე? ორმო! მომე ფეტვი! რისთვის გინდა ფეტვი? ფეტს მიუტან კროხსა, კროხი მამცემ წიწილსა. წიწილს მეუგრე ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა. მუხა მამცემ კოც, კოც მიუტან ღორს. ღორი მამცემ ჯაგარსა, დავგრე ხთოკსა, ბაწასა. ჩაუგდებ და ამავიყვან ჩემს ბაბიჭიანჭველასა. წილი ახტა, დახტა და მივიდა ქალბატონ თავთან. რატომ უნდა ვეხსნა? შენ რომ ჩემთვის კატა არ მოგიშორებია? მოგაშორებ მაგ საძაგელ კატას. თაგვო, ეხსენ ორმოსა, ორმო მომცემ ფეცსა, ფეც მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემ წიწილსა, წიწილს მიუგრე ყვავსა, ყვავი დაფსმას მუხასა, მუხა მომცემ კოც, კოც მიუტან ღორს, ღორი მომცემ ჯაგარსა, დავგრე ხთოკსა, ბაწასა. ჩაუგდებ და ამოვიყვან ჩემს მოდი ჭიანჭველასა. შენ ოღონდი საზიზღარი კატა მომაშორე და მე დავეხსნები ორმოსა. შენ კი გადაარჩინე შენი მეგობარი. წილი ახტა, დახტა და მივიდა ფისულია კატასთან. კატა ეხსენ თაგვსა, თაგვი დასთმობს ორმოსა, ორმო მომცემს ფეცსა, ფეც მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემს წიწილსა, წიწილს მიუგრე ყვავსა, ყვავი დაესხება მუხასა, მუხა მომცემს კოს, კოს მიუტან ღორს, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრე თოკსა, ბაწასა. ჩაუგდებ და ამოვიყვა ჩემს მოდი ჭიანჭველასა. შენ რომ ჩემთვის რძე არ მოგიტანიაო? მიაუ. აბა, წავედი რძეზე. აბა, შენიცი დროზე მომიტანე. თუ გინდა დავეხსნა თავს. წილი ახტა, დახტა და მივიდა ძროხასთან. ძროხა, მომე, ძეს მიუტან კატასა, კატა დასთმობს თავსა, თაგვი დაეხსნება ორმოსა, ორმო მომცემ ფეცსა, ფეც მიუტან კრუხსა, კრუხი მომცემ წიწილსა, წიწილს მიუგური ყვავსა, ყვავი დასთმობს მუხასა, მუხა მომცემ რკოს, კოს მიუტან ღორს, ღორი მომცემს ჯაგარსა, დავგრე ხთოკსა, ბაწასა. ჩაუგდებ და ამოვიყვა ჩემს მობილ ჭიანჭველასა. ზრუნხა ახლა გაგახსენდა, ხო რო დაგჭირდი? შენ რომ თივა არ მომიტანე? არ მოგცემ. თივას მომიტან, ძეს მოგცემ. ა? სად არის ძე? ცარიელია, არ არის ძე. მოგიტანე ბალახი. ეს არის ბალახი. მომეციქა. აჰა. თომას. ¡Gracias!
დასრულდა ფილმი წყილი და ჭიანჭველა. ანა, მე მინდა მაყურებელს და მსმენელს წავკითხოთ, აი ახლა სულ ბოლოს დაწერილი ლექსი ღვთისმშობელი, როგორ დაიწერა ეს ლექსი და მერე დავამშვიდობოთ. კარგით. მე ვკითხულობდი წიგს და მამიკომ დაანთო საკმეველი. ისეთი კარგი სუნი ჰქონდა, რომ ასე ბული რომ ამონთიოდა, აი ისე ლამაზადა მოვიდა, რომ თითქოს ღვთისმშობელს დაემსგავსა. და დავწერე ლექსი ღვთისმშობელზე. ყველას მოეწონა ეს ლექსი და განსაკუთრებით ეს ლექსი მიყვარს. და ესეთი ლექსი გამოვიდა. საკმევლიდან კვამლის ნაცვლად ღვთისმშობელია მობრძანდა. შემობრძანდა ჩვენს ოჯახში და სიწმინდე მოიტანა. დალოცვილი ავთ მარად, თქვა და ოთახიდან გაქრა. გულ სიწმინდე მოიტანა, ბოროტება იმ წამს ჩაქრა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ნამუშევრების მოტანისთვის, ლექსების ზღაპრების წაკითხვისთვის. დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. გადაცემას გავაგრძელებ სოფელ მირზაანიდან ჩამოტანილი რეპორტაჟით. ქალბატონი დალი ფიროსმანაშვილი დამიკავშირდა სოფელ მირზაანიდან და მითხრა, რომ ფიროსმანის მშობლების საფლავის სავარაუდო ადგილი სადაც არის იცის, დიდწილად სავარაუდო ადგილი და იქნებ ჩამოგზანდეთო და წავედით იქ მე და ჩემი მეგობარი ქალბატონი ელენე აფრასიძე. არ ქონდა საშუალება არცერთს, რომ ჩაგვესხა საწვავი და ამისთვის თანხა გამოვართვი ბატონ რეზო ბოჭორიშვილს და აქედან უხდი ძალიან დიდ მადლობას და მოდით პირდაპირ დავიწყოთ რეპორტაჟის ყურება, გზადაგზა გეტყვით რა როგორ მოხდა და შემდეგ როგორი დასასრული აქვს ამ ამბავს. დავიწყოთ რეპორტაჟის ჩვენება მირზაანიდან. ჩვენ ბრძანდებით მირზაანში, დიდი ნიკო ფიროსმანაშვილის სამშობლოში, ყოვლადწმინდის ტაძარში, სადაც ჯვარი დაიწერეს ნიკო ფიროსმანაშვილის დედმამამ, ასლან ფიროსმანაშვილმა და თეკლე ტოკლიკიშვილმა და თავიანთი საძვალეც მოიწეს აქ. ეხლა აი ეს საძვალე სად არის? მისი დის ფეფეს სასაფლაო გახლავდა აქ და იმისი ქმარი ვანო ბარამაშვილის სასაფლაო. და მშობლების? მშობლების ასლან ფიროსმანაშვილი და თეკლე ტოკლიკიშვილი. აი ეს ადგილი გვაჩვენეთ, სადაც არიან. მივიდეთ და ვნახოთ, აი მარჯვნივ გავარცხა და აი ბოლოში წავიდეთ. აკაკამდე. წავიდეთ. გახლავთ იმათი სასაფლაო. წავიდეთ, სანამ მზე და კარგი ამინდია. წავიდეთ, აბა, ხა წავიდეთ. სანამ ჩვენ ჩავიდოდით მირზაანში, ქალბატონმა დალიმ თვითონ გაიცნო და მოიპატიჟა საგანგებოდ ამ დღისთვის ფიროსმანის დის შვილთაშვილი ქალბატონი ლეილა გოზალიშვილი და მასთან და სოფელ მირზაანის გამგებელთან ბატონ აკაკი ლობჟანიძესთან ერთად ავედით იქ, სადაც საფლავია ფიროსმანის მშობლების და ეხლა ერთად ვნახოთ ვიდეო მასალა. გახლავთ სასაფლაო ციანი, სადაც გახლავთ ნიკო ფიროსმანაშვილის დედმამის, ასლან ფიროსმანაშვილისა და თეკლე ტოკლიკიშვილის საფლავები, მისი დის ფეფე ფიროსმანაშვილისა და სიზის ვანო ბარამაშვილის სასაფლაო. ანუ აი აკაკი რომ არის მაგის ზემოთ, აი ბექი და აი ეს ადგილი. აკაკი რას ქვია? ხეზიანო. აკაკი, აკაკი. ის დაახლოებით აი რაღაცა ჯვარიც არის, აი ხო ის ისინჯება. მაგის ზუსტად ქვადარამე არ არის. აი რა მონაკვეთში დაახლოებით შეგიძლიათ ზუსტად რომ იქრათ? აი ნინო, გადაიღეს ბექი რა. ბექი ანუ რომელი ადგილი? აი ბექი, აი სადაც იგი სასაფლაოს ნარჩენები არის, აი ეს ბექი. აი აქ სადღაც. ხო, აი აქ სადღაც, ეხლა აი ამ ტერიტორიაზე. აი აქდე რა, აი. აი ეს გადაიღეს ბექი. და გავუკეთოთ აქ ნიში რა. უნდა კარგად გასუფთავდეს და მოიგო. აა, ესე იგი ამ ტერიტორიაზეა სადღაც. დიახ, თვითონ ბიოგრაფიაშიც იძახის რომ ხუთიოდენ აბიძზე. აი როგორ ტაძარიც აქვია. მამა ჩემი მარხია. ხუთიოდენ აბიძზე ეკლესიიდანო ბიოგრაფიაში იძახი? აი აქ ესე დაახლოებით. ბიოგრაფია არ უნდა შული.
მე თვითონ ვიცი. ბებიას რო აქ მოვყავ, ბებია იყო ძალიან ეხლა ფეფეს შვილის ღვთისებს მეუღლე და მე 7 წლამდე იმ მუზეუმში გავიზარდე, სადაც ეხლა ფიროსმანის მუზეუმია. და როცა აქ წყალზე მოვდიოდით, ბებიას ყოველთვის აქ დასანთებად და საფლავებზე დასანთებად სანთლები მოჰქონდა ხოლმე. მე კარგად მახსოვს. ოღონდ აი აქ სადღაც ახლა ზუსტად აღარ საფლავი ჩანს, რამდენი წელი გავიდა. მე 67 წლის ქალი ვარ და ალბათ საუკუნე ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ამის უკან იმ აკაკთან სადღაც როა, აი აქ ეგ ვიცი. აკაკის ხესთან ახლოს. ხესთან აი ზემო მხარეს აი აქ ახლოს. ეგ ნამდვილად ვიცი ბებიასგან და ჩემი თვალით მინახია, რომ მოვდიოდი და სამთლებს ვანთებდი. დედამთილ მამამთილის და იმათი ფეფეს დედმამის საფლავებიც აქა. ანუ რასაც ქალბატონი დალი ამბობს, დადასტურებს. ეს მონაყოლი ბებიას მონაყოლი ჩანაწერები მუზეუმის არქივშიც უნდა იყოს. მუზე და მე მინდა მივაგნო იმ მუზეუმის არქივს ბებიას და თამრო ბებია იყო კიდე პაპას და პაპი და ისინი იყვნენ მომსწრე, აი ყველაზე ძალიან კარგად ვინც იცოდა ფეფეს ფიროსმანის და მათი ურთიერთობა, იმიტომ რომ ამას ყვებოდა ხოლმე ბებია და იწერდნენ. სხვათა შორის ერთი დოკუმენტური ფილმიც ჩაწერა მაშინ პირველმა არხმა, მარტო პირველი და მეორე არხი იყო, თუ მაშინ პირველი აღარ მახსოვს, ბებია ჩაწერა, ძალიან ბევრი საინტერესო და სოფლებლი ბიძაშვილი ჩაწერა კიდე იმისი. მე ვიკვლიე, მაგრამ მითხრეს, რომ ქალბატონო, ეხლა მაგისტრის მოძებნა შეუძლებელია და თუ ვინმე პირველ არხზე იმ არქივში ამ ძველ მასალას 70-იან წლებში ჩაწერილს მოიძიებს, ძალიან ბევრ საინტერესოს გაიგებს იმ 30 წუთიან თუ 40 წუთიან. ბებია სახელი და გვარი? თამრო ტოკლიკიშვილი. ბოსტოღანაშვილი ტოკლიკიშვილი მისი დედა იყო. ჩაწერა პირველმა არხმა და გავიდა ეთერში. და საფლავის შესახებ. ყველაფრის შესახებ იყო. მარტო საფლავის შესახებ არა, შულო ფიროსმანის შესახებ, მისი მშობლების შესახებ, ყველაფრი რაც ახსოვდა. და თქვენ ეს ნანახი გაქვთ ტელეეთერში? ხო, ნანახი მაქვს, აი, სადღაც 60 ჯერ მაშინ საზრა დარმომსვლია, რომ წავსულიყავი და ეს გვიან და მე როცა მინდოდა უკვე რომ მომეძია, მე ვერ ხელი ვერ მივაწვდინე იქამდე და თუ ახლა რომელიმე ტელევიზია დაინტერესდება და იპოვის მან, ძალიან ბევრი რამეა. თუ შეიძლება გითხარით თქვენის გაგვეცანით სახელი, გვარი, ფიროსმანთან როგორი ნათესაური კავშირი გაქვთ და ამჟამად რა საქმიანობთ და გაგვეცანით თქვენი თავი. მე ლეილა გოზალიშვილი ვარ. ფილოლოგი გახლავარ. ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი. 43 წელია განათლების სისტემაში ვარ. ყველა ტიპის უმაღლესი თუ სკოლა თუ ტექნიკუმში მიმუშავია. ჩემო კარგო. და მე როგორც გითხარით, რუსთავში კი დავიბადე, მაგრამ გავიზარდე ბებიასთან. აი 7 წლამდე თამრო ბებიამ გამზარდა, რომელიც ფეფეს ნიკოს დის შვილი იყო და მე იმ ფეფესი შულთაშვილი ვარ დედის მხრიდან, ასე გამოდის და მე იმიტომ მახსოვს კარგად ეს ყველაფერი, რომ 7 წლამდე იმ ბებიასთან ცხოვრობდი და იქ ვიზრდებოდი, სანამ სკოლაში წამიყვანდნენ. ანუ ფიროსმანის სახლში. იმ მუზეუმში შულო 5-6 წლის ვიყავი, რომ ზევით აგვიშენეს სახლი და გადავედით. აი ისიც მახსოვს იმ თეთრ თუთაზე მაგატარებული ჩემი ბავშვობა, ხო, ეგენი კარგად მახსოვს. ფიროსმანზე რა იცით? ფიროსმანზე ვიცი, რომ ძალიან გულჩათხრობილი კაცი იყო. თავი სოფელში რომ მოდიოდა ხოლმე და თან კეთილი. აი თუ რამე ქონდა, ის სოფლის ხალხს შეკრებდა და რაღაცის გაუმასპინძლდებოდა. ისიც ვიცი, რომ ის სახლი ყველაზე დიდი რო ჩანდა მაშინ ნაივნიან, იმიტომ რომ სულ მიწურის ქოხები იყო. იმ თავის დას ფიროსმანმა აუშენა, იმიტომ რომ ცოტა ორი მეუღლე ჰყავდა, ერთი ღორაშულების, მერე ბარამაშულების, პაპაჩემის მამა და
მალევე გარდაეცვალა და 10 შვილი ჰყავდა და უჭირდა რჩენა და ის იქიდან ეხმარებოდა ხოლმე და განსაკუთრებით უყვარდა თურმე ფეფესაც ეს თავისი ძმა. იმ ძმისთვის ყველაფერზე მიდიოდა, ის კი არა უნდოდა რომ დაეხორწინებინა, ეგეც ვიცი, ბევრჯერ ჩამოუყვანეს თურმე, ჩამოიყვანეს და დაახვედრეს, მაგრამ სხვანაირი კაცი იყო და ისიც ამაქვს, მე პაპასაც მოვესწარი, რომელიც მეორე მსოფლიო ომში იყო და იქიდან დაბრუნდა, ცოტა ინვალიდი, ვერ დგებოდა ასე წამოთან, ბრმა იყო, ის კიდე მერე ცხვარში იყო და იქ დაბრმავდა და ის ყვებოდა ხოლმე რომ რო ჩამოვიდო და ნიკო აგზავნიდა სიღნახში საღებავებზე, რაღაცა საღებავებს დაუწერდა და ფუნჯებს მოუტანდა, ოღონდ მერე მთელი სოფლის ბავშვებს დაარბენინებდა, რაღაცა ბალახებს და ყვავილებს აკრეფინებდა. ეგეც ვიცი, იმ ყვავილებს და ბალახებს ხაშავდა, იმას ურევდა, ეგ ჩარჩენილი მაგ და იმით ხატავდა, აქ როცა სოფელში ჩამოდიოდა. ეგეც მახსოვს. ოჯახში რაიმე ტილო ხომ არ გაქვთ ფიროსვანის? ჩვენ სამწუხაროდ არ დაგვჭა, იცით რატო? ჯერ კიდევ დედამთილმა ბებიაჩემის ფეფემ 37 წელში ვიღაცმა შეაშინეს, რომ თურმე მხატვრებს და იმას იჭერენო რაღაც თავრობის საწინააღმდეგო და თქვენც მოგწუდებიან იმის ნათესავებსო. ხო და რატკი რამე ჰქონიათ სკივრიში ჩაწყობილი ეს ფუნჯები, ქუდი თუ იმის დასაცმელიც კი ამ იმიანად ნახატებიან ესკიზს, მეს ქონია მოუტანია და დაუწვა და რაღაცა ერთი ესკიზი იყო შემორჩენილი და მერე ვიღაცა ბებიას გამოართვა ის დასამთავრებელი ტილო იყო და მერე საწავიდა, არ ვიცი, და მერე ბრაზობდა თამრო ბებია ერქვა, ოთარა ამთქრივივით ქალი იყო ძალიან ისეთი. ხო და ის ბრაზობდა, ნახეო როგორ მომატყუა, დაგიბრუნდებოდა, არა და ეს ერთი რაღაცაა ქონდა და მინდოდა რომ წამეღო და მეჩვენებინაო. ასე რომ თუ იქ რადგა ის კივრიც რაღაცები რაც დგას ბებიას, ისინია იმ მუზეუმში შეგროვილი. ოღონდ სამწუხაროდ ნახატები აღარ არის დარჩა. თქვენ ზანდებით ერთადერთი ადამიანი, ვისაც წარვლებში ფიროსვანის სისხლი უჩქებს, ხო ასეა? ერთადერთი რატოშ? თქვენი შთამომავლობათ. ჩემი შთამომავლობათ და ჩემი დეიდაშვილები. იმ პაპაჩემს 5 შვილი ყავდა, 4 ქალიშვილი და 1 ვაჟიშვილი. იმათ ძარღვებშიც ფიროსმანის დის ფეფეს სისხლი ჩქებს. ოღონდ მე ესენი ყველაფერი იმიტომ მახსოვს, ისინი რუსთავში გაიზარდნენ და მე ბებიასთან. ამით ხართ გამორჩეული? კი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარდა. ისიც კი მახსოვს, 7 წელსა სკოლაში რომ უნდა წაეყვანა, ჩემი თავი ქვევრში ჩავძველი და ვიმალე და მერე მთელი სოფელი მეძებდა, სანამ არ დაღამდა და არ ავტირდი აქ სადმე სადა ვარ მეთქი ვერ მიპოვეს. იმდენად ძალიან მიყვარდა და მერე სულ ჩამოდიოდი, ბავშვობა აქ ამაქვს გატარებული, ზეპირად გეტყოდით სად მარწყვი იყო, სად მაყვლის ბუჩქი. სუ და აქ საფლავზე პატარა რო იყავით, ამოსული რო იყავით, ეგ მომენტი გახსოვთ? აი ამოსულ ერთხელ კი არა, ხომ გითხარით, ბებიას ყავდა ვირი, იმ ხალიჩასავით ის ქონდა გადაკიდებდა ხოლმე, შიკოკ ხურჯინი, ხო, შიკოკებს ჩააწყობდა და ხან კოწოლას წყალზე მივდიოდით, ხან ამ წყალზე და მოქონდა ხოლმე და ყოველთვის როცა მოვდიოდი წყალზე, აქ ამოდიოდა ბებია, სანთლებს და მორწმუნე ქალი იყო ძალიან, სანთლებსაც დაამთებდა და მერე მოდიოდა და თავის დედამთილ მამამთილს და იმათი მშობლების მე მეცამინთია სანთელი. აი აქ სადღაც ოღონდ ახლა იმის შემდეგ რამდენი წელი გავიდა ზუსტად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ქვა შემოჩენილია გადაადგილეს, ვერ გეტყვით, ამას გასუფთავება და მოძებნაო. თვითონ ფიროსვანის გარდაცვალების შესახებ რა იცით, აი ოჯახიდან რა გახსოვთ? ოჯახიდან ის მახსოვს, რომ ძალიან გვიან მოუტანეს ამბავი. ნიკო აღარ არის. ხო, სადღაც 18 წელში მე მგონი, ასე ვარაუდობენ. და ძალიან ძალიან გვიან გაიგეს, რომ მაგრამ სამწუხაროდ ვერ გაიგეს სად არის. ისე ამბობენ, რომ აი პეტა
მახსოვს ძილი მქონდა უკვედური, მან გამხარდა უბედური. აბა წამოხდით, აი ყველა ფერზე ეს და სულ ეხლაც კი მაქვს ხოლმე კიდე მოიცარა იცოდა. ხო, ადამიანები გამოდითო. აი ხო ატარებდნენ ხოლმე ჩვენთან ახლოსაა სასაფლაო. უყურეთო უკარო მისდევენ ზოგზე ამბობენ, უი რა კარგი კაცი ზოგზე ჩუმად. ასეა ში 2010 წლის ფიროსმანობაზე ხელახლა დააყენა საკითხი რომ ეთხოვოს კულტურის სამინისტროს რომ გაკეთდეს ეს სასაფლაო, მაგრამ დღემდე არაფერი არ გაკეთებულა და ეხლა ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, რაიონის მუნიციპალიტეტის გამგებელი პირდებიან რომ ეს გაკეთდება. ჩვენი რესურსით, რა თქმა უნდა, თუ კულტურის სამინისტრო გამოიჩენს ინიციატივას და გააკეთებენ, ამაზეც არ ვიქნებით უკმაყოფილო. და მე მგონი აქვს მაგათ საიმისო რესურსიც და ვალიც ნიკალასგან ყველა დავალებულია. ნიკალამ კონტინენტი იმიტომ შემოიარა, რომ ყველამ უნდა ივალდებულოს იმის მშობლების ბურუსით მოცული ის ბიოგრაფია, რომ ის არანაირ შულავერში არ მომკვდარა დედამისი და მოკვდა აი აქ და დაიმარხა აქ. ნახოთ სულ ბოლო ვიდეო ციანის ნაკრძალის შესახებ, რას ყვება გალატონი დალი ფიროსმანაშვილი და მერე მე დაგემშვიდობებით. ჩვენ სურვილი გაგვიჩნდა რომ აღდგენილიყო ეს საუკუნოვანი ნაკრძალი ციანი, რომელიც არსებობდა ამ სოფლის დროს, როცა სოფელი დიდი იყო. აქ 1600 კომლი მირზანელი ცხოვრობდა. რა რო ქვემო მირზანი აიყარა და წავიდა გამარჯვებაში. ეს მთლად გაპარტახდა ეს ნაკრძალი. ამბობდნენ ის ქვემო მირზანელები, რომ იმდენი ხოხობი იყო, რომ მოდიოდნენ და სახლის სახურავებზეც კი ისხდნენ. და ჩვენთან ქათმებთან ერთად და ჭამდნენ. ხო და ეხლა არაფერიც აღარ არის, გავანადგურეთ ყველაფერი. არც ფლორა, არც ფაუნა, არც ფრინველი, აღარც არაფერი არ არის. ამან გაგუჩნდა სურვილი, რომ აღდგენილიყო ეს ნაკრძალი ციანი და თავისი ორმაგი დატვირთით, რომ აქ არის ნიკალას დედმამის საფლავი და დისა და სიძის, ისიც აღინიშნებოდა და ნაკრძალსაც თავის სტატუსი დაუბრუნდებოდა. თან ცხოვრობთ ერთ რეინჯერს, რომელიც დაიცავს. ერთ საშტატო ერთეულს განაძნელი იქნება. თუ თვითონ ის იქნება დაინტერესებული ამ ყველაფრით, ხო უკეთესია. პირობა მივიღეთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტის გამგებლისაგან, ამხანაგი რა ქვია, ლობჯანიძე აკაკისაგან და აგერ რაიონის ნიკა ჯანიაშვილისაგან. სოფლის ყრილობაზე, აი რამოდენიმე დღის ყრილობა ჩატარდა და აუცილებლად დალდე და აღვადგინოთ, აღაღორძინოთ ნაკრძალით და სასაფლაოცო და სხვა რაღაცად ჩვენი რესურსით და თუ სამინისტრო დაგვეხმარება, ბევრი ერბო ფაფას არაფუჭებს.
ეს ვიდეო კადრები გადაღებულია 2024 წლის 11 თებერვალს, 12 თებერვალს მე კულტურის სამინისტროს და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოს განცხადებით მიმართე და რაც თქვენ ნახეთ ვიდეო მასალა, ის აღწერე ისტორია, როგორ მოხდით მირზაანში, რა ნახეთ, რა გადავიღეთ, იქვე ადგილზე მირზაანის გამგებელთან ესე შევთანხმდით, რომ უბრალოდ ძეძნარით არის დაფარული იქაურობა და სპეციალ ლისტებს გაუჭirdებოდათ მუშაობა და თუ იქაურობა გაიწმინდებოდა, უფრო კარგად მოგვარდებოდა ეს პრობლემა და ბატონ აკაკიმ პირობა დადო, რომ ჩვენ უზრუნველყოფთ, რომ აქაურობა გასუფთავდესო ეკალბარდებისგან და მართლაც ასე მოხდა. იქაურობა გასუფთავდა კულტურის სამინისტროდან და სააგენტოდან უკვე იყვნენ წასულები ერთხელბერი ამინდები აირია. პირველ ჯერზე ვერაფერი ვერ იპოვეს, აღმოჩნდა, რომ ეს ერთი დღის სამუშაო არ არის და გაცილებით მეტი დრო დაჭirdება საფლავის მოძიებას და აი ყველაფერი წინარი და როცა ახალი ამბავი იქნება ალბათ თავად გაარჩელებს ან სამინისტრო სააგენტო და მეც აუცილებლად შეგატყობინებთ. ქალბატონ დალის შესახებ მინდა გითხრათ. 20 წელი ფონდების მწველი იყო მირზაანის მუზეუმში და ბატონმა ანზორ მაძღარაშვილმა გამოცნო რამდენიმე წლის წინ ქალბატონი დალი. აქედან ვიცნობთ, აი ასე დამეკავშირდა მე. მე მგონი საინტერესო ამბავია და ყველა ერთად გავიხარებ, თუ ფიროსმანის მშობლების საფლავს მაინც ვიპოვით. თვითონ ფიროსმანის საფლავი ჯერ არ ვიცით სად არის ქართველებმა. გადაცემა მემკვიდრეობა დასასრულს მიუახლოვდა. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი, მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.